საქართველოს ევროკავშირთან დაახლოება სავიზო რეჟიმის გამარტივება და ასოცირების ხელშეკრულება. ამ თემებზე ევროკავშირის მისიის ახალი ხელმძღვანელი ფილიპ დიმიტროვი და ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე დავით დარჩიაშვილი მსჯელობენ. შეხვედრა თბილისში საკანონმდებლო ორგანოში ამ წუთებში იმართება. მხარეები იმ ურთიერთობებზე მსჯელობენ, რომელიც საქართველოსა და ევროკავშირს შორის არსებობს. განიხილება ასევე ის გზები, რომელიც საქართველოს ევროკავშირთან კიდევ უფრო მეტად დაახლოებს. ეს კომიტეტი უზრუნველყოფს საქართველოს ევროპასთან დაახლოებას, ამიტომ ჩვენ საუბრობთ ისეთ მნიშვნელოვან საკითხებზე, რომელიც ახლა განსაკუთრებით აქტუალურია საქართველოსთვის. ესენია ასოცირების შესახებ ხელშეკრულება და სავიზო ხელშეკრულების პროცესი. პარლამენტს საქართველოს ევროპასთან ინტეგრაციის პროცესში საკმაოდ მნიშვნელოვანი როლი აკისრია და ასეთ შეხვედრებს რეგულარულად გაუმართავთ.